მოგესალმებით ჩემო ქართველებო, ემიგრანტებო და არაემიგრანტებო. დღეს მსურს მოგიწოდოთ, რომ მედგრად დავდგეთ, სრულიად გავერთიანდეთ და ერთობით გამოუცხადოთ სრული ბოიკოტი იმ უკანონო რეჟიმს, რომელმაც გათელა კონსტიტუცია და რომლის უკანონო მოთხოვნილებებსაც არც ერთი ჩვენთაგანი არ უნდა დაემორჩილოს. რადგანაც ნებისმიერ თუნდაც მცირე დათმობაზე წასვლა და კომპრომისზე ნიშნავს ამ რეჟიმის აღიარებას და ისეთი მოძრაობები თუ პარტიები, რომლებიც დღემდე არ არის ჩახსნილი საპარლამენტო სიიდან ან იღებენ დაფინანსებას ამ უკანონო რეჟიმისაგან, დროა რომ გონს მოეგონ და შეწყვიტონ თავიანთი უგუნური ქმედება, რადგანაც ამით ლეგიტიმაციას ანიჭებენ არალეგიტიმურ, ძალადობრივ და ავტოკრატიულ რეჟიმს. მსოფლიო გაღვიძებულია. მსოფლიო ერთიანი ფრონტით უტევს ავტოკრატიას საქართველოში, თურქეთში, სლოვაკეთში, უნგრეთში, სერბეთში და კიდევ მრავალ ქვეყანაში. ხალხის ერთობამ და დაუზოგავმა ბრძოლამ გაათავისუფლა სირია. იგივე მოხდება აზერბაიჯანშიც. იგივე მოხდება საქართველოშიც. ყველა ავტოკრატიული რეჟიმი დაემხობა. ეს არ არის მართული პროცესები. ეს არის ხალხის ბუნებრივი მოთხოვნილებიდან გამომდინარე მოვლენა, რომელსაც ეწოდება თავისუფლების წყურვილი და რომლის ჩაკლაც შეუძლებელია. Free Georgia, Free Azerbaijan, Free Turkey, Free Slovakia, Free Serbia, Free Hungary, Free world from tyranny. Glory to freedom.